შენ შეგიძლია ვიდეო სურათი რო გადაგვიყო ეს სხვა. კი, всё. აი ხა ვიღებ. იღე? კი, და ჩვენი ლაპარაკიც იწერება. ეს პირველი ცილინდრი BMW. კი, რაღაცა ერთი პეტერ-პეტერა ხაზები, მაგრამ არაფერი განსაკუთრებული არა. კრუქში უნდა დაგვათვალიერებინოთ. აა, კრუქში, აჰა, გადაკეთე ადგილი რა. აი ეს რა ხაზი აქვს. კი ბატონო. მიუტანი აბა. ამას ფრთხილით შეიძლება არ მოედოს. არ მოედოს, არ არის ეგეთი ხაზი. იქითაც არ არის. უყურე ბიჭებო, ახლა მე თქვენ გეტყვით, ეს რო 3 ლიტრას ეს ჭამდეს, ეს პორშინი ასეთი არ იქნება. კლაპნები. შენ შეგიძლია ვიდეო სურათი რო გადაგვიყო ეს სხვა. კი, всё. აი ხა ვიღებ. იღე? კი, და ჩვენი ლაპარაკიც იწერება. გამშვებები დაშავებულია, სმესი აქ არეული. აი იდეალურად ჩამიწერე ეგ ყველაფერი. ცოტა უშვებს, ცოტა უშვებს. ეგ რომელია? ეგ მეორე. მანდ ნახე ძალიან დიდი ნახაზი. მოყორე. დავათვალიეროთ. ეგ არა, აი ამოჭმული ვით იმან. მაშინ სხვაგან არის ჩახები. აი აი ეგ მინდა ეხლა რომ ჩოთქათ მაჩვენე. კი ბატონო, მაგრამ ეს ძალიან ბევრი არ არის. აი მას ეხლა აქეთაც არის და იქითაც არის. ის ღრმა არის, ნახე. ის ღრმა არის. ხო. აქაც არის, აქაც არის, იქაც არის. ის მაჩვენე კარგად ეგვა. აჰა. ეს უკვე ფრთხილი მოედება ამას. მაგრად. კი. მაგრამ შეიძლება ამ ხელა არც იყოს, რასაც კამერა აჩვენებს. ეს ხო ადიდებს კიდე, მაგრამ ფრთხილი მოედება ამას. ხო. ერთი ცალი ღრმა, კი ბატონო. ესეც აქ ბოლოში იცოდეთ, ქვევით აღარ აქვს, ხედე? მაგრამ არც ამ პორშინს არ ეტყობა არაფერი, რომ 3 ლიტრაზე ჭამს, სუფთაა პორშინი. ეს რა აქვს, აი ეგ ლაქა. ლაქა აქვს. მაგრამ ჩახაზული არ არის. ამოტკეჩილიც არ არის.